სახის შენარჩუნების მცდელობა და პროპაგანდის გამხნევება ასეფასდება ნათია თურნავას განცხადება, რომლითაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ბანკებს მოუწოდა იმედის და პოზიტივის სანქცირების ფონზე ქართული კანონმდებლობით იმოქმედონ. მისი განმარტებით, რომელიც სანქცირებულმა იმედმა გაავრცელა, კომერციული ბანკები ვალდებულები არიან შიდა კანონმდებლობა საერთაშორისო ნორმებზე მაღლა დააყენონ. თუმცა სპეციალისტები განმარტავენ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის დირექტივის სისრულეში მოყვანა საეჭვოა. ნებისმიერი ბანკი, რომელიც სანქცირებული სუბიექტების ტრანზაქციებს შუამავლობას გაუწევენ, თავად აღმოჩნდებიან უმძიმესი დარტყმის ქვეშ, რაც ქართულ ეკონომიკას ჩამოშლის. ანალიტიკოსები და ოპოზიციონერები დარწმუნებულები არიან, რომ ამ ფინანსურ ავანტიურაში ჩართვას არც ქართუ და ლიბერთი გარისკავენ. სალომე ლაბაძე მოისმინა შეფასებები თემაზე, რომელიც ფორმულას პირდაპირ ეთერს უერთდება. დავიწყოთ იმით, რომ ნათია თურნავა ამ დრომდე მხოლოდ ტელეკომპანია იმედს ეკონტაქტება, რაც ალბათ შეიძლება აღვიქვათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ სწორედ იმედის მხარდაჭერის ნიშნად. სხვა მედია საშუალებებისთვის კი თურნავა მიუწვდომელი რჩება. არა და კომენტარმა, რომელიც მან დიდი ბრიტანეთის მიერ სანქცირებულ ტელეიმედს მისცა, შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ გაამრავლა კითხვები ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მისამართით და ჩვენ ამ კითხვებით მას უკვე მივმართეთ. პირველ რიგში, რის დაზუსტებასაც ველოდებით ნათია თურნავასგან არის ის ნიშნავს თუ არა მისი განცხადება იმას, რომ მან მოუწოდა პირდაპირ კომერციულ ბანკებს იმისკენ, რომ არ აღასრულონ დიდი ბრიტანეთის მიერ დაწესებული სანქციები და ასევე რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კომერციული ბანკები არ შეასრულებენ თურნავას ამოწოდებას და მაინც გადაწყვეტენ ბრიტანეთის მიერ პოზიტივისა და იმედისთვის დაწესებული სანქციების აღსრულებას. ასეთ შემთხვევაში გამოიყენებს თუ არა ეროვნული ბანკი კომერციული ბანკების წინააღმდეგ იძულების რაიმე მექანიზმს. ჩვენ სწორედ ამ კითხვებზე ველოდებით პასუხს ნათია თურნავასგან, მანამდე კი ვესაუბრეთ ანალიტიკოსებსაც, რომლებიც გვეუბნებიან, რომ ზოგადად ეროვნულ ბანკს და მით უმეტეს ავტორიტარიზმის პირობებში აქვს კომერციულ ბანკებზე ზემოქმედების არაერთი ბერკეტი, თუმცა მათივე შეფასებით ბიძინა ივანიშვილისთვისაც კი, რომლის ძალაუფლება მნიშვნელოვნად ეყრდნობა პროპაგანდას, იმედისა და პოზიტივის აქტიური ჩართულობით, რთული იქნება ისეთი ნაბიჯის გადადგმა, რომელიც კომერციულ ბანკებს დააზიანებს, რადგან ამ ბანკების დაზიანება საქართველოს ეკონომიკას ჩამოშლის. ოლიგარქი ივანიშვილი კი მარტივად საზოგადოების უკმაყოფილებას ვერ გაუმკლავდება და მისთვის აი ამ ტვირთის აწევა რთული იქნება. თუმცა სპეციალისტები იმასაც გვეუბნებიან, რომ მოქალაქეებს შორის პანიკა უკვე შეინიშნება, დაწყებულია საუბარი მაგალითად ანაბრების გამოტანის შესახებ კონკრეტული კომერციული ბანკებიდან, რის გამოც და არა მხოლოდ ამის გამოც პოლიტიკოსებმა უკვე დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ ნათია თურნავამ თანამდებობა უნდა დატოვოს. თურმე უნდა მიმართოს კონკრეტულმა კომპანიებმა მურუსიძის სასამართლოს და როგორც ჩანს, ნათია თურნავა არაპირებს საერთაშორისო სანქციების აღსრულებას. ეს პირდაპირ საფრთხეს უქმნის საქართველოს საფინანსო სისტემას, ანგრევს საბანკო სისტემას და ნათია თურნავას უნდა შევახსენოთ, რომ ის ხელფას 38,000 ლარს იღებს ხალხის ჯიბიდან და უნდა იმსახურებოდეს ხალხის ინტერესს და არა სანქცირებული პირების ინტერესს. რა თქმა უნდა, ეს სანქციები აღსრულდება. ჩვენ მოვითხოვთ ნათია თურნავასგან, თუ ის ვერ უწევს წინააღმდეგობას რეჟიმს, გადადგეს და ამით კიდევ ერთხელ შეინარჩუნოს სახე. იმიტომ რომ თუ ის ამას არ გააკეთებს, ისეთივე მარილის ლოდად გადაიქცევა, როგორც ეს ფარცხალაძეს დაემართა, როგორც ეს გომელაურს დაემართა, როგორც ლილუაშვილს დაემართა და ჩვენ, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა ვიწყებთ აღსრულების მექანიზმის მონიტორინგს, ყველა ვინც მიიტანს რეკლამას სანქცირებულ კომპანიაში, ყველა რომელიც ფინანსურ დახმარებას გაუწევს ტევ-იმედს და პოზიტივის, იქნება სწორედ სანქციების ობიექტი. ძალიანაც რომ უნდოდეს რომ ბანკის მენეჯმენტი ვინმეს რომ არ დაემორჩილოს ბანკი, უბრალოდ სიგიჟეა, ამაზე ფიქრიც კი, იმიტომ რომ ეს ფინანსურ კატასტროფას გამოიწვევს ჯერ თავად კომერციული ბანკისთვის, ვინც ამ ნაბიჯს გადადგამს და შემდეგ რა თქმა უნდა მისი მომხმარებლებისთვის და მთლიანობაში ქვეყნის ეკონომიკისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, ნათია თურნავა, რომლის უწყებასაც ევალება, რომ ფინანსური სტაბილურობა უნდა უზრუნველყოს ქვეყანაში, თავისი განცხადებით ამ ფინანსურ სტაბილურობას საფრთხეს არ უნდა უქმდეს, იმიტომ რომ მე მხვდება განცხადებები წერენ ადამიანები ჩვენ ორგანიზაციას, რომ რამე საფრთხე ხო არ არსებობს, ანაბრები ხო არ, ანუ ამაზე საუბარი
დაიწყო რა ანაბრები ხარ გამოვიდა. ეს ძალიან საფრთხილოა. მე არ მგონია რომ ამაზე ვინმე წავიდეს ახლა რომ რისკის ქვეშ დააყენოს თუნდაც ამ ორი ტელეკომპანიის გამო ქართული საბანკო სისტემის რეპუტაცია და შემდეგ ჩამოშლა. თორე ბედკეტი რა თქმა უნდა ყველაფრის არსებობს, როცა ავტორიტარული რეჟიმია ქვეყანაში ყველაფერს შეიძლება ელოდე ბიძინა ივანიშვილისგან, მაგრამ ამ ეტაპზე მეორე მხარეს არის გაცილებით მეტი დასაკარგი, ხო? აუცილებლად იმედის დახურა ნამდვილად ჯობია თვითონ ქართული ოცნებისთვისაც იმას, რომ ქვეყნის ეკონომიკა ჩამოშლოს. და რის გაკეთებას აპირებენ კომერციული ბანკები, საყურადღებოა, რომ არც ერთ კომერციულ ბანკს არც ნათია თურნავას განცხადებამდე და არც ამ განცხადების შემდეგ საკუთარი პოზიცია საჯაროდ არ გამოუხატავს. ჩვენთვის ცნობილია, რომ ბანკების ერთობლივი პოზიცია საბანკო ასოციაციამ უნდა წარმოადგინოს. მანამდე კი გეტყვით იმასაც, რომ ეს არ არის ერთადერთი საფრთხე, რომელზეც სპეციალისტები საუბრობენ. ანალიტიკოსების ნაწილი მიუთითებს იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც დიდმა ბრიტანეთმა დაასანქცირა იმედი და პოსტივი, იმ შემთხვევაში თუ კონკრეტული კომპანიები გააგრძელებენ მაინც თანამშრომლობას ამ სანქცირებულ ტელეარხებთან, საქართველოს მოქალაქეები შესაძლოა ინტერნეტის გათიშვის საფრთხის წინაშეც კი აღმოჩნდეს. სწორედ ამ ნიშნითაა საყურადღებო სპეციალისტებისთვის ინტერნეტ პროვაიდერების პოზიცია, განსაკუთრებული აქცენტით მაგთისა და სილქნეტზე, რომლებსაც ამ დრომდე გეტყვით, რომ ბანკების მსგავსად ასევე არ გამოუხატავთ საჯაროდ საკუთარი პოზიცია, ანუ არაფერი უთქვამს საზოგადოებისთვის იმის შესახებ, აპირებენ თუ არა თანამშრომლობის გაგრძელებას ამ სანქცირებულ ტელეარხებთან. რა საფრთხე შეიცავს თანამშრომლობის გაგრძელება მაგთისა და სილქნეტის მიერ იმედთან და პოსტივისთან? ჩვენ სწორედ ამის შესახებ ვისაუბრეთ სპეციალისტებთან, თქვენ შეგიძლიათ ბესიკ დონაძის განმარტება მოისმინოთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის სილქნეტის და მაგთის პოზიცია, გამომდინარე იქიდან, რომ მაგალითად იმედი ქმნის რუსულ ნარატივს, ხო, კონტენტს ქმნის რუსულს და შესაბამისად ეს რუსული კონტექსტი, რუსული ნარატივი, ზოგადად ეს პროდუქტი ვრცელდება მაგთის და სილქნეტის საშუალებით. ხო, ესენი არიან პროვაიდერები, ესენი არიან ამათ პლატფორმაზე გადის იმედი. შესაბამისად, ეხლა მაგთიმ და სილქნეტმა უნდა გააკეთოს განცხადება საჯარო, რომ აგრძელებს თუ არა სანქცირებულ იმედთან მუშაობას. გამომდინარე იქიდან, რომ ეს პლატფორმები არიან დაკავშირებული ამერიკულ და ევროპულ პროდუქტთან. ეს არის როგორც ტექნიკური მიმართულებები, ასევე მაგალითად სილქნეტ საერთოდ ევროობლიგაციები აქვს გამოშვებული და ტექნიკური აღჭურვა აპლიკაციები, სერვერები, ესენი ყველაფერი განთავსებულია ამერიკულ და ევროპულ საერთაშორისო ორგანიზაციებში, ხო, აი Microsoft-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, სანქცირებულ კომპანიასთან თანამშრომლობის შემდეგ სილქნეტსაც და მაგთისაც შეეზღუდებათ ეს სერვისები. და აი სერვისების შეზღუდვა გამოიწვევს მე საქართველოში ძალიან მარტივად რო ვთქვათ ინტერნეტის გაჩერებას, ხო? ამ ფონზე კი ქართულმა ოცნებამ საკუთარ ამოცანად იმედისა და პოსტივის გადარჩენა გამოგვიცხადა და როგორც ეს გუშინ ჩვენი შეკითხვის საპასუხოდ ირაკლი კობახიძემ განაცხადა, სახელმწიფო და არასახელმწიფო კომპანიებმაც ამ დიდი ბრიტანეთის მიერ ამ ორი ტელეარხის სანქცირების შემდეგ მათთან თანამშრომლობა მაინც უნდა გააგრძელოს. თუმცა ეს რომ საფრთხის შემცველია დასტურდება არა მხოლოდ სპეციალისტების კომენტარებით, არამედ მათ შორის იმედთან მანამდე მჭიდრო დაკავშირებული პირების ქცევითაც და აქ პირველ რიგში გულისხმობთ ირაკლი რუხაძეს, რომელმაც მას შემდეგ რაც ეს ტელეკომპანია გაასხვისა, უკვე გუშინ, როცა ცნობილი გახდა დიდი ბრიტანეთის მიერ იმედის დასანქცირების შესახებ, სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების გადაწყვეტილებაც მიიღო სხვა სამ პირთან ერთად და ეს გააკეთა თანაც სასწრაფო წესით, როგორც დღეს გახდა ცნობილი, საჯარო რეესტრმა ირაკლი რუხაძის და მასთან ერთად კიდევ სამეთვალყურეო საბჭოს სამი ყოფილი პირის ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა.